მოგესალმებით. დიდ მადლობას მოგიხდით მოგზაურობისათვის. მე და ჩემმა მეგობრებმა დავაფუძნეთ არასამთავრობო, არაკომერციული ორგანიზაცია. სურვილი გვაქვს გავააქტიუროთ სამოქალაქო საზოგადოება. სამოქალაქო ნაწილობრივ აღსდგა და ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაციიდან მინდა დავიხმაროთ ბატონ ბიძინევანიშვილის მესიჯს. ამაში მასკურა გააქტიურება სამოქალაქო საზოგადოება. აი ამაში უნდა მოვიხმაროთ ჩვენ ბიძინევანიშვილის და ჩვენ ხალხს, ჩვენ ქალაქს, ჩვენ რაიონს, ჩვენი გასაკეთებელი გავაკეთოთ ჩვენ რაიონში. ჩვენ თაგანზე ფიქრობს, რაც ყველა ჩვენ თაგანის ოჯახზე ფიქრობს. არასამთავრობო ორგანიზაცია შეიქმნა NGO, ასე რომ ეძახითვე ჩვენ IP, რომელიც ემსახურება რეგიონში სამოქალაქო საზოგადოების გააქტიურებას და სამართლიანობის აღდგენას. ამ ყველას პირადად ვიცნობ, დადებითად ვახასიათებ და ყველას შეუძლია, რომ გვერდში დგომით, გააქტიურნე თვითონაც და გააქტიურონ სამოქალაქო საზოგადოება. არა ჩვენ დაახლოებული უნდა გამოვიცხინოთ რა.